ვისაუბროთ უბრალოდ იმაზე, თუ რა მდგომარეობაა საჯარო დაწესებულებებში დღეის მდგომარეობით, რატომ არ არიან ქალები გადაწყვეტილებების მიღების პროცესებში ჩართულები, რამდენად არის ეს განპირობებული საზოგადოებაში გავრცელებული სტერეოტიპებით, შეხედულებებით და ტრადიციებით და ზოგადად რატომ უნდა იყოს მეტი ქალი პოლიტიკაში? ჩვენი სუბიექტური შეხედულება, ქალს შეუძლია თანაბარ პირობებში მუშაობა. ჩვენი ორგანიზაცია გეგმავს, რომ ამ საინიციატივო ჯგუფების ჩართულობით ასევე განახორციელოს სხვადასხვა პროექტები, უკვე გეგმაშია ორი მომავალი პროექტის აქტივობები, ასე რომ წარმატებას უსურვებ ამ არაფორმალურ საინიციატივო ჯგუფს.